ჩვენი სტუმარი, რომელიც სულ რამდენიმე წამში შემოვა, როგორც ვიცი, ძალიან რთული დასათანხმებელია. როგორ შეძელი, რომ არა პოლიტიკაზე, არამედ სტილზე, მოდაზე უნდა ველაპარაკოთ დღეს, როგორ დაითანხმე? საკმაოდ მარტივად, იმიტომ რომ ვფიქრობ, ჯანსაღი ცხოვრების წესი თუნდაც ამ ადამიანის ცხოვრების თანდევია და რა ვიცი, არც გამჭირვებია საერთოდ როგორც სხვათა შორის ბევრი ისეთი რესპონდენტის დათანხმება, რომლის მოყვანაც ძალიან რთულია სტუმრად პირდაპირ ხოჭში. ხუთ ქრონიკაზეც დამეხმარე ხანდა. კარგი თუ გჭირდება დამირე. აქ არის. მოდი დაუძახოთ ჩვენ სტუმარს, საქართველოს ვიცე-პრემიერი, ენერგეტიკის მინისტრი, ერთ-ერთი ყველაზე ტიტულოვანი ქართველი ფეხბურთელი კახი კალაძე, ჩემი რუბრიკის სტილი სტუმარი. გამარჯობა. მოგესალმებით ბატონო კახე. მადლობა მოგზანებისთვის. მადლობა თქვენ მოწვევისთვის. დღეს მეც განსხვავებულ ამპლუაში ვიქნები და პირობას დავრო პოლიტიკურ კითხვებს არ დაგისვამთ, თუმცა დღეს არის 17 მაისი, ტრანსფობიასა და ჰომოფობიასთან ბრძოლის საერთაშორისო დღე. დღეს საქართველოში ორი რადიკალურად განსხვავებული შინაარსის გამოსვლა იყო და მიმდინარეობს ერთ-ერთი მათგანი ამ დრომდე. როგორია თქვენი დამოკიდებულება ამ საკითხის ადმი და როგორ აფასებთ იმ განწყობებს საზოგადოებაში, რომელიც რეალურად არსებობს? პირველ რიგში მივესალმები თქვენს ტელემაღურებელს. Ну, რაც შეეხება დასმულ შეკითხვას, თქვენ ცნობთ, რომ საქართველო არის დემოკრატიული ქვეყანა და ჩვენს ქვეყანაში თითოეული ქვეყნის მოქალაქის უფლებები არის დაცული მიუხედავად მათი წამსისა, შეხედულებებისა და ნებისმიერ ადამიანს აქვს შესაძლებლობა გამოხატოს თავისი შეხედულებები. მთავარი არის ის, რომ კანონი არ დავარღვიოთ, ჩავჯდეთ კანონის ფარგლებში, ასე რომ ამ მიმართულებით მე ვერანაირ პრობლემას ვერ ხედავ. ერთსაც აქვს გამოხატვის თავისუფლება და შესაძლებლობა და მეორე მხარესაც. ჯერჯერობით ასეც მიმდინარეობს, არანაირ კონფლიქტს ადგილი არ აქვს. იმედია ესე დასრულდება დღევანდელი დღე. უკვე მე მგონი მართლა ევროპაში ვარ დამხრევ. კახი, მიუხედავად იმისა, რომ რამდენიმე წელია პროფესიონალურ ფეხბურთს თავი დაანებე, მაინც აქტიურად ვარჯიშობ. ვიცი რომ თუ გაგვს დრო რაღაცნაირად ახერხებ რომ გამიხვიდეს სპორტ დარბაზშიც, ხშირად ფეხბურთსაც თამაშობ. აი, როგორ ახერხებ ეს ალბათ შენი ცხოვრების განუყოფელი ნაწილია ხო? ну ჩემი царсული ცხოვრებიდან გამომდინარე სპორტი და კონკრეტულად ფეხბურთი იყო ჩემი პროფესია. დღეს შეიძლება ითქვას, რომ სპორტი არის ჩემი ცხოვრების წესი. მაქსიმალურად ვცდილობ, რომ როცა მაქვს საშუალება და შესაძლებლობა, ну თუ არის სურვილი გამოინახება ყოველთვის, თავარია იყო მონდომებული, გინდოდეს და მე ძალიან დიდ მნიშვნელობას ვანიჭებ ზოგადად ჯანსაღ ცხოვრების წესს. ეს თითეული ჩვენთაგანისთვის, თითეული ადამიანისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი და შესაბამისად, როდესაც გამოინახება ხოლმე შესაძლებლობა, მაქსიმალურად ვცდილობ, რომ ეს დრო გამოვიყენო, ვივარჯიშო და ძალიან კარგად ვგრძნობ. ჯანსაღი ცხოვრების წესთან ერთად რაციონი სხვანაირია თუ? Ну, кое-бо максималурат ცდილობ, რომ, ну, ეხლა ქართული სამზარეულო მოგეხსენება თქვენ, ცოტა მძიმეა, ძალიან კალორიულია და შესაბამისად ცდილობ, რომ სწორი კვება მქონდეს, რადგან მეც მიდრეკილება. მეც ადამიანია. ყველა ესე რა. ა, მართლა წონისკე მიდრეკილება გაქვს? ოჯახთან დროის გატარებას თუ ახერხებთ ხოლმე? ერთ-ერთ ინტერვიუში თქვენ მეუღლემ ბრძანა, რომ პენსიაზე რო გავალთ, მე აუცილებლად ქალაქგარეთ ვიცხოვრებ და იქ მოგვეცემა შესაძლებლობა, რომ ერთმანეთს დაუტყვი. ძალიან რთული გრაფიკი მაქვს, უცბლად გეტყვით. ესე იგი, დილით ადრე, როდესაც სამსახურში გავდივარ, ბავშვები მაშინ ემზადებიან და სკოლაში მიდიან. როდესაც სახლში ბრუნდები, ბავშვებს ზინავთ. ამიტომ ძალიან ტელევიზორში ნახავთ ჩემთვის, თუმცა შაბათი კვირა მაქსიმალურად ვცდილობ, რომ ეს დრო ბავშვებთან და ოჯახთან გავატარო, რადგან ჩემთვის ოჯახი არის ძალიან მნიშვნელოვანი და თუ რაიმე გამაჩნია, რაიმეს ვაკეთებ, ეს არის მათი პირადი დამსახურება და ძალიან დიდი როლი აქვს შემცხოვრებაში ოჯახს, შვილებს და მეუღლეს. აუცილებლად უნდა კითხო, რამდენიმე წუთში კითხავ შვილებთან დაკავშირებით მაქვს კითხვები, მაგრამ უნდა დაუბრუნდე აი წონის პრობლემას. ალბათ ვერავის ვერ წარმოედგინია, ხო? კახი კალაძე, რომელსაც აქვს ათლეტური და რა ვიცი, ალბათ საუკეთესო აღნაგობა, არის ამ პრობლემით შეპყრობილი, ასე ვთქვათ, იცავს მუდმივად სწორცხოვრებას, კვებასაც კი, აი ეს ჩემთვის სიურპრიზი იყო. აი გითხარით ჩვენ მაყურებელს, ვთქვათ, მოგბაძონ მათ, ვიცი რომ ბევრი, ვთქვათ, ითვალისწინებს თქვენი ცხოვრების სტილს, უნდა თქვენთან ერთად ფეხბურთის თამაში, ესეც ვიცი.
კი, ფეხბურთის თამაშის სხვადასხვაშორის ინსტაგრამზე ვაკეთებდი სტორის ვიდეოებს, სადაც ვისაც სურვილი ქონდა ახალგაზრდებს ყველას ვეთამაშებოდით მე სხვადასხვაშორის. ჩემი გუნდი მყავს ნებისმიერს, კი, ვისაც სურვილი ქონდა და საკმაოდ ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვა ყოველ საღამოს, როდესაც იყო ამის შესაძლებლობა, ნუ გვიან ღამით ვიკრიბებოდით და ახალგაზრდებს ასე თბილისიდან, სხვადასხვაშორის ბათუმიდან, რუსთავიდან ჩამოდიოდნენ იმისთვის, რომ ჩვენთან ეთამაშათ, ნუ ჩემ გუნჩი არის ყოფილი ჩემი თანაგუნდელები, საქართველოს ნაკრების ფეხბურთელები და ყოველ მათთვისაც ეხან აგუნც ეთამაშებოდნენ ისინი. ხო, ნუ დემეტრაძე, იაშვილი, კობიაშვილი, ყველა ეს ვინც იყო ძველები, ერთად თამაშობდა, ნუ ამ ახალგაზრდებისთვის რა თქმა უნდა გარკვეული სტიმული იყო ჩვენთან თამაში. ნუ ჯერ არ წაგვიგია. მე ერთი კითხვა გამიჩნდა ინსტაგრამზე, ადმინისტრატორი თქვენ თვითონ ხართ? ანუ კი, მე თვითონ. მე საკმაოდ აქტიური ვარ სოციალურ ქსელშიც, ეს არ მხოლოდ ჩემი თანა დეობიდან გამომდინარე, წინა ჩემი სპორტული ცხოვრებიდან მოყოლებული ძალიან ჩართული ვიყავი სოციალურ ქსელებში და დღესაც ვაგრძელებ აქტიურად. კი, კი. და პასუხს ამ ყველას. მაქსიმალურად ვცდილობ, რომ უამრავი ადამიანი წერს, ეხლა შესაძლებლობის დაგვარად ყველას მაქსიმალურად ვცდილობ, რომ პასუხი გავცეთ. ეს მანაი კიდე უკმაყოფილებაზე მავიცა. მაგიტომ დავწერე. ხო, კარგი, ყოველ საღამოს ვარჯიშობო და ხშირად დაკავთ ბავშვებს, ხო? ნუ უფროსი და შუათანა, იმიტომ რომ პატარას უპატარაა ვაჩე. ლევანიკო და კახი, ბუბუ და ბიბი. ისინი მაყურებელი 6 შვილი ხო გამოდის ჩამოთვალე. აა სამი შვილი ყავს, მაგრამ სახელები არიან მეცახელები. ხო, ლევანი, კახი და ვაჩე და მეცახელები აქვთ ბუბუ და ბიბი, იმიტომ რომ მეცახელის გარეშე ერთად. კი, ვაჩე პატარა ყველაზე. არაჩვეულებრივი ბავშვია ვაჩე. აი ბუბუ და ბიბი ხშირად დადიან ხოლმე თქვენთან ერთად ვარჯიშებზე. თუ აქვთ რაღაც განსაკუთრებული დაინტერესება ფეხბურთის მიმართ თვითონ პირადად და არა იმიტომ რომ თქვათ мама ყავთ კახა კალაძე. კი, ძალიან უყვართ სხვადასხვაშორის ფეხბურთი, თუმცა ჯერ პატარა არიან და ნუ თხოვენ რომ აი ფეხბურთზე შეგვიყვანე, мама ფეხბურთზე შეგვიყვანე, მაგრამ ვფიქრობ ჯერ ადრეა მათთვის, თუმცა როდესაც ამის დრო მოვა, რა თქმა უნდა შევიყვანთ, ნახავთ, თუმცა არ არის. მამის თვალი ვერ ხედავს, აქვს თუ არა მონაცემები. ჯერ პატარები არიან, ჯერ პატარები არიან, ცოტა უნდა გაიზარდნენ, მე რომ ნახო, თუმცა ის არ არის აუცილებელი, რომ აი გინდა თუ არა, რადგან ჩემი შვილები არიან, აუცილებლად ფეხბურთელები უნდა გამოვიდნენ, არა მაქვს ეგ მიდგომა. გავყიდით кайფულს მოიტანს ოჯახში ეს მიდგომა. თავი არის კარგად ისწავლონ, კარგი ადამიანები გაიზარდნენ, რომ ჩვენს ქვეყანას და სამშობლოს ღირსეულად ემსახურონ. ეს არის თავი პროფესიას არ აქვს მნიშვნელობა თავი. მინისტრობა თუ მოგინდებათ რომელიმე მათგან? არის ამბობთ ერთხელ, როგორ ხასიაძე ბრუნდება სახლში კახი და ხანდახან ყვირის, ანუ ძალიან დაძაბული დღეს შემდეგ ალბათ ძალიან ნერვები გაქვს. თუმცა მე მაქსიმალურად ვცდილობ აი ეს ნეგატიური განწყობები, რაც გროვდება ზოგადად პოლიტიკაში, ჩემს საქმიანობაში. რა თქმა უნდა, მე მაქსიმალურად ვცდილობ, რომ ეს ყველაფერი ოჯახში არ შევიტანო და აბსოლუტურად დაცლილი შევიდე. ეს არის ჩემი სამსახური, ჩემი საქმე, რომელიც ოჯახს გარეთ არის, რა თქმა უნდა. ერთი კითხვა გამიჩნდა, ყოფილი შემთხვევა, როდესაც რაღაც მნიშვნელოვანი შეხვედრა გადაგიდიათ იმის გამო, რომ სახლიდან დაგირეკეს, რომ რაღაცა პატარას უჭირს, გახსენდებათ რომელიმე განსაკუთრებული შემთხვევა? სხვათაშორის ღმერთის ყოლობით ეგეთი არამე არ ყოფილა, რომ აი რაღაც ისეთი გადაუდებელი პრობლემა ყოფილიყოს, არ ყოფილა. ერთადერთი შემთხვევა იყო მართლაც აი როიტყვიან მაგრად გადავრჩით, ეს იყო რამოდენიმე თვის წინ, მე სხვათაშორის არ უმყოფებოდი საქართველოში. ჩემი უფროსი ბიჭი გადავარდა ბასეინში, სარიელ ბასეინში, სამუშაოები ტარდებოდა და აი ბუბუ მერთით აი მეორეთ მაჩუკაშვილი შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ ну фехებით დაეცა, როდესაც დახტა და წოლით რეჟიმი ქონდა, ორი თვე ბოქნის ზვალი ქონდა გაზარული და აი ну ახლა ყველაფერი კარგად დაგორჩი. ასტორია კარგად არის ახლა. ფეხიცია რუსო ახერხებთ. და ბოლო კლევების მიხედვით მაგალითად სირბილზე უფრო მნიშვნელოვანი ფეხიცია რულიაო და უფრო მეტ ენერგიას ხარჯავს ადამიანი. ფეხიცია რული თუ გიყავთ ქუჩაში. ველოსიპედითაც დავდივარ ძალიან ხშირად. სადახერხებს ველობილიკები სამწუხაროდ არ მოხდეს ეს ძალიან დაძაბული. წნეჩი არის მაგის შესაძლებლობა და ნუ ქალაქშიც ამის საჭიროება აუცილებელი, ამას ჭირდება პროპაგანდა, სორი მესიჯების გაშვება. ამბობენ რომ იქნება მალე. აი გაუშვი. თქვენ ერთ-ერთი მხარდამჭერი ხართ, ესე იგი ის რომ ველობილიკები რაც შეიძლება მალე მოხდეს. სადგან ეს ველოსიპედი ციარული, ფეხი ციარული ჯანსაღი ცხოვრების ნაწილია და მე ზოგადად როგორც გითხარით
მომხრევარ ჯანსაღის ცხოვრების. რამაგარი. კახი, ყოველთვის ჩაცმის სტილით გამოირჩევით, ახლა იცი თქვენ თვითონაც ალბათ, ამას ხშირად სხვადასხვანაირი მითქმა-მოთქმაც მოყვება ხოლმე ხართ, ერთ-ერთი კაცებისთვის შეიძლება ფუძემდებელი სტილისა. მაგრამ იმ მას შემდეგ რაც უკვე მთავრობის წარმომადგენელი ხართ, ბუნებრივია თქვენი სპორტული სტილი უფრო თქვათ ჩაანაცვლა კლასიკურმა სტილმა, მაგრამ ამაც არ შეუშალა ხელი ამან იმ ყველაფერს, რომ GQ-ში 2016 წელს ყველაზე მოდურ მამაკაცებს შორის მეექვსე ადგილზე ყოფილიყავით. თქვენ ჩამოიტოვეთ ბენ აფლეკი, ჯორჯ კლუნი, ტომ ჰარდი, ბრედ პიტი, პრინცი ჯორჯი, ლეონარდო დიკაპრიოც კი. Ну, чацмлобас რაც შეეხება, რა თქმა უნდა, დღეს ჩემი თანამდებობიდან გამომდინარე, არსებობს პროტოკოლი და შესაბამისად დრესკოდი, რომელიც უნდა იქნეს გამოყენებული და მე მაქსიმალურად ვცდილობ, რომ ეს ყველაფერი არ დავარღვიო. შესაბამისად თავისუფალ დროს მე ვანიჭებ, რა თქმა უნდა, თავისუფალ სტილს, რადგან უფრო თავისუფლად გრძნობ თავს. თუმცა რაღაც რო გითხრათ რომ რაღაც განსაკუთრებული ისეთი არაფერი, უბრალოდ ვიცმე ისე როგორც მე მომწონს და მთავარია ფერების შეხამება. აი ფერებზე გამახსენდა ახლა მაყურებელმაც დარეკა და აინტერესებთ, აი ეს მწვანე რა არის? ვერაფერ ვერ ამოხსენით, აი ეს ხელსახოცია ხო ალბათ? ეს კი ჩაულებდა. ძალიან ლამაზი. კი. ძალიან ხო და პატარა დეტალია, მაგრამ ხო, თქვენ აღნიშნეთ ფერების შეხამება, ანუ მამაკაცებს ხშირად უჭირთ ფერების შეხამება, ცოლები ეხმარებიან ხოლმე. ანუ კი მithumetes დიზაინერია. შეიძლება გეხმარებათ კიდევაც, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ თქვენ თვითონ რაღაც შინაგანად ეს სტილის გრძნობაც გაქვთ განსაკუთრებულად. კი, აი გულწრფელად გეუბნებით, უბრალოდ რაღაც ისეთ განსაკუთრებული არაფერი, რომ აი ვიღაცა რაღაც აი რა მარკის გაცვია რა ფირმის მოწვე, არა მაქვს ეგ ფოვიები ნამდვილად. ვიცმე ისე როგორც მე მომწონს და მე მიხარია. ჩემი ანუ ბრენდს მნიშვნელობა არა, არა ფას თქვა. ხო, აი მეც ის მაინტერესებს. იტალიურ მოდამ თუ იქონია. იტალიურ მიჯერებთ, აი მაგალითად პიჯაკებს ვაკერინებ. აი არანაირი. აი ჩაულებრივად შეკერილი პიჯაკი. მართლა? კი. აკ არენინებ. ქართული კერავის მიერ. არა, ქართული არა, იტალიაში ვაკერინებ ძირითადად. თუმცა აი რო გითხათ რაღაც ბრენდი და რაღაც განსაკუთრებული არა მაქვს იმ ბრენდებს. ანუ თქვენ ეთანხმებით იმ მოსაზრებას, რომ თავარი ადამიანს ქონეს თქვა შინაგანად სტილის გრძნობის უნარი და გემოვნება და შემდეგ შეიძლება რომ აბსოლუტურად ჩვეულებრივი ტანსაცმელიც ისე მოირგოს, რომ გახდეს არაჩვეულებრივი. ჩემთვის მოდა არის ის, რაც შენ მოგწონს, რაც შენ გიხარია, რაც გიხდება. იგივე თქვა და ახლა ერთი კითხვა მაქვს. თქვენი გადმოსახედიდან ქართველ ქალებს როგორ გვაცვია? ქართველი ქალბატონები საკმაოდ გემოვნებიანი ქალბატონები არიან, რა თქმა უნდა. და რა ვიცი, მე მომწონს მაგალითად ჩაცმის სტილი, დიპლომატიური პასუხი. არა, ნუ არიან ქალბატონები, განსხვავებული სტილი აქვთ, რა თქმა უნდა. და განსაკუთრებით ახლა ახალგაზრდებში, რაც წამოვიდა, საკმაოდ გემოვნებიანი ახალგაზრდები არის. კი, ნამდვილად განსხვავდებიან რადიკალურად ჩვენი თავების ადამიანები. ჩვენ ახლა განსხვავებულ წლებში გვიწევდა ცხოვრება, აბსოლუტურად განსხვავებული რეალობა იყო. შავი ფერი იყო მთავარი. 90-იანი წლები, ძალიან ძიმე წლები გამოვიარეთ, კიდე კარგად ვართ მართლა. და დღევანდელ ახალგაზრდობას, ну, ძალიან ბევრი რამეა ხელმისაწვდომი, თუნდაც ინტერნეტი, სოციალური ქსელები, ძალიან ბევრი უფრო თანამედროვე გახდა საქართველო და ეს გზა, რა თქმა უნდა, გაგრძელდება და კიდევ უფრო თანამედროვე, კიდევ უფრო გავძლიერდებით და ასე შემდეგ. აი ანუ კი არის ჩემთვის მაგალითად ძალიან ფერადია ესე მიმართავ ხოლმე სხვადასხვა რაღაცა ისინი მაგ შედარებები მასთან დაკავშირებით და ჩათმის სტილიც ყოველთვის ესეთი აქვს. აი თქვენ აქვს, აი თქვენ თუ რაღაც ან გეკითხებათ არ ამის თუ ურჩევთ როდესაც ერთად მიდიხართ რაიმე განსაკუთრებულ ღონისძიებაზე მაგალითად. არა, სიმართლე გითხრათ, არა, ანუ კი თვითონ თავის თანსაცმელს თვითონ არჩევ. შეიძლება შეიძლება რაღაცა ჩაიცვას და მკითხოს, აბა, მოგწონს, ამოვიდე ამით. ხო, ისე არა, თვითონ ყველაფერს. ხო, მაგრამ დიდი ამბავი იყო ანუ კის მიერ შერჩეულ თქვენ ფეხსაცმელზე თუ გახსოვთ. რაღაცა კეტები თუ ფეხსაცმელი იყო, რომელზეც ალაპარაკდა მთელი თბილისი, რომ აი ანუ ფეხსაცმელი იყო, რომელიც მე მაგალითად ძალიან მომწონს. ხო, და რატო ატყდა ამბავი? არ ვიცი, არ ვიცი. ყოველას თავისი შეხედულება აქვს, ხა შეიძლება იმ ადამიანებმა, ვინც ატეხა და ვისაც არ მოეწონა, მე შეიძლება მათი ჩაცმის სტილი არ მომწონს. ანუ ეს არ გაღიზიანებს, როცა კრიტიკა ისმის იგივე ჩაცმის. ხო, ყოველას აქვს თავიანთი შეხედულება, მოდა, გემოვნება არის ისეთი რამე, რომ შეუძლებელია ყოველას ერთნაირი. აა, კიდე თვაზე იყო დიდი ამბავი.
Rau, ყველაფერზე არის ხოლმე თუ მე რაღაცა. Ყველაზე იყო ერთი პერიოდი მაგაზე. თუმცა მე მთელმა საქართველოსმა მოგბაძათ და გახნე ლამბერ სექსუალები და ვეღარც მოიშორეს ის წვერი. მე აი ამიტომ აღნიშნე რომ ოდესაც თქვენზე ვთქვი რომ რაღაცა თითქოს ფუძემდებელი ვითხართ, რაღაცა განსაკუთრებულს ჩაიცმებს, გაიკეთებს და მე შემდეგ ხვები ბაძავენ. ეს ძალიან კარგია. მე შეცვლის სტილს ჩვენს ჩემში. მე შეიძლება დავეციოთ. Და კიდევ ერთი კითხვა მაქვს, აი მხარს უჭერთ ყოველთვის ანუკის ჩვენებებს არასოდეს არ დებით. აი რა ვიცი, აი როგორ გამოხატავთ თქვათ მხარდაჭერას, იმიტომ რომ ვიცი რომ დიზაინერები ჩვენებების წინ ძალიან ხელავენ. ეს არ არის მხოლოდ რომ კოლექცია წარმოადგენს. კი, ჩემ მეუღლეს, როდესაც ემზადება ხოლმე ჩვენებებზე, რა თქმა უნდა, ეს ძალიან დიდი პასუხისგებლობა მისთვის, ძალიან კარგად ხედავს ამას და ნუ მე თვითონ უყურებ ამას, თუ რამდენად განიცდის, როგორ ემზადება და ჩემი მხრიდან ყოველთვის ეკნება მაქსიმალური მხარდაჭერა და თანადგომა და ზოგადად მარტო ჩემ მეუღლეზე რო არ ვისაუბრო, ის მოდის კვირეული, რომელიც ჩვენს დედაქალაქში ჩატარდა, არის ძალიან მნიშვნელოვანი, რადგან ამით ჩვენ ვაძლევთ შესაძლებლობას ქართველ ახალგაზრდებს, დიზაინერებს, ვისაც შეუძლიათ თავიანთი ნიჭი, თავიანთი შესაძლებლობები გამოავლინონ და არა მხოლოდ საქართველოში და საქართველოს ბაზარზე, ევროპაში, ევროპულ ქვეყნებში გავიდეთ. მათი წარმატება არა მხოლოდ კონკრეტულად თავიანთი წარმატება იქნება, ჩვენი ქვეყნის წარმატება იქნება და რა თქმა უნდა, ამ მიმართულებით ხელშეწყობა არის ძალიან მნიშვნელოვანი. და ბოლოს დაუბრუნდებით ჩემს საპლუას. სულ ერთი კითხვით. არა, პოლიტიკური კითხვა არ არის, სულ ბოლო ამბავზე უნდა კითხოთ. თქვენ აპირებთ ხანდოს ხეობაში ჩასვლა, სადაც მოსახლეობა უკვე რამდენიმე კვირაა პროტესტებს, მაღალი ძაბვის ელექტროგადამცები ხაზების მშენებლობას, როდის ჩადიხართ და ზოგადად როგორ შეფასებთ მიმდინარე მოვლენებს? საკმაოდ ხმაურიანი კომენტარები ისმის იქ და ამაზე რომ ვისაუბროთ. კი, მე გუშინ მქონდა სხვათაშორის შეხვედრა ადგილობრივი მოსახლეობის წარმომადგენლებთან, სოფლის წარმომადგენლებთან. თუმცა მანამდე ჩემი დავალებით ჩემი მოადგილე ილია ილოშვილი ჩასული იყო და კონკრეტულად თითოეულ ოჯახში არის შესული და ახსნა განმარტებები გაკეთებული თუ რამდენად მნიშვნელოვანია რომ არ არის საზიანო ჯანმრთელობისთვის და ასე შემდეგ ასე შემდეგ. გუშინ შეხვედრა იყო საკმაოდ კონსტრუქციული და ჩვენ შევთანხმდით იმაზე რომ მომავალ კვირას მე დავპირდი იმას რომ პროექტი ვინც განახორციელეს არის გერმანული კომპანია მათ ჩამოვიყვან და ადგილზე მათთან ერთად გავივლით. ეს ადამიანები აუხსნიან რომ არანაირი საფრთხე, არანაირი პრობლემა არ არის, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ, ვაჩვენებთ ყველანაირი დასკვნები რომელიც არსებობს და გუშინ მე მივეცი მათ ასევე პირობა. არის სამი კონკრეტული ადგილი, ეს არის ოშპიტალი, ხანდო და მესამე არის რამოდენიმე დღის წინ გზის გაყვანის სამუშაობის დროს ქვები ჩამოცვივდა. ამ სამაგიზე შეჩერდებოდა სახლები, არა ღობეები და სახნავსათეს და ისიც უკვე პრობლემა მოხსნილი და მოგვარებულია. ამ სამაგიზე შევპირდი რომ სანამ ჩვენი კარ ჩავალთ სამუშაობები იქნება შეჩერებული. დანარჩენ მონაკვეთებზე ჩვეულებრივად მუშაობა გრძელდება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი. ეს მე აუხსენი კიდევ ერთხელ მათ ბრიფინგიც გავაკეთე რომ არ არის ჩემი საკუთარი პროექტი, ეს ქვეყანას ჭირდება. ჩვენ ჭირდება, ჩვენ ხვალინდებით. საფლავების გათხრაზე იყო ძალიან ისეთი. კი, ეს იყო ძალიან აი როგორ გითხრათ, ვანდალური და ბარბაროსული ქმედებები დაგვაბრალეს. ეს ცილისწამება აი ძალიან ძიმე იყო პირადად ჩემთვისაც. თქვენ წარმოიდგინეთ, შვილმკვდარი დედაც კი აიყვანეს იქ კონკრეტულ მოგუდაზე, სადაც სამუშაოები მიდიოდა და ქალი ტიროდა რომ თითქოს თავისშვილი იქ იყო დაგზავნილი და ჩვენ საფლავებს ვხვრით. ეს ძალიან ძიმე იყო პირადად ჩემთვისაც, რაც სიმართლეს არ შეეფერება ნამდვილად. ჩვენ ხვდა მოგვიანებით იმ ქალბატონის კომენტარი რომ უბრალოდ წარმოვიდგინე რომ ჩემი შვილი საფლავი. ნახე, ეს ქალბატონი ცხოვრობს აბსოლუტურად სულ სხვა სოფელში, სოფელ ხანდოში და წინამარხის სასაფლაოზე არის დაგზავნილი. ამ ქალბატონს ანუ ესეთი ტყვილით მოატყვეს ფაქტურა და ეს მისი საფუძველი არ აქვს რომ უთხრათ მაინც დღეს კიდევ ერთხელ ჩახოთ. კი, ნამდვილად აი გულწრფელად ვეუბნებით რომ ყველაფერი რაც კეთდება იქნება უმაღლეს დონეზე საერთაშორისო სტანდარტებით გაკეთებული, რომ არანაირი პრობლემა იქ ცხოვრებ ადამიანებს არ შეექმნება. დიდი მადლობა პოლიტიკურ კითხვებზე პასუხების გასაცემად უკვე 5 საათია ქრონიკაში გეპატიჟებით. დიდი მადლობა მოგზაურობ ბოდიში რომ ხელსახოცი ამაღაღებინე ჯიბიდან. არა, აშკარად აკლია ძალიან უხრებოდა თქვენ პიჭებს. აი, კარგად აკლია. ჩაიდებთ ამას უკან დაიბრუნოთ, მაყურებელს მეტყვი რომ ჩვენი